ხა ჩვენ რა გვესმოდეს, რა არის გარდამავალი პერიოდი? მაგრამ ჩვენი პასუხისგებლობა მოქმედი ხელმძღვანელობის შინაგან საქმეთა სამინისტროსი, თითოეული პოლიციელის, თითოეული პროკურატურის თანამშრომლის არ დაუშვან არც ერთ გარემოებაში ქვეყანაში წესრიგის და კანონიერების მოშლა. Ჩვენ აღარა ვართ ახლა 90-იან წლებში და თუ ვინმეც აქ ილუზია რომ ეხა დადგა მათი დრო, მე ფიქრობ ისინი ცდებიან. Ამიტომ დაელაპარაკეთ ყველა პოლიციელს, ყველა თანამშრომელს, თვითონ პროკურატურის და იმუშაონ როგორც ყოველთვის და დაამყარონ კანონიერება და წესრიგი. ძარცვები, დაღაჭაღებები, მანქანის გადაცევები, სხვა ტიპის ძალადობრივ გამოვლინებები უნდა აღიკვეთოს როგორც ყოველთვის იყო აკვეთილი ბოლო წლების განმავლობაში. ჩვენ ყველანი დემოკრატიის პატივს ვცემთ, ქართული ხალხის არჩევანს პატივს ვცემთ. Თქვენ გადააბარებთ მთავრობას შემდეგ მინისტრის ძალაუფლებას, როგორც არის წესით და რიგით გათვალისწინებული. მთავრობას გადააბარეთ პასუხისგებლობას, როგორც არის კონსტიტუციით გათვალისწინებული, კონსტიტუციურ ფარგლებში, კონსტიტუციურ წესრიგის პირობებში. ეს არის დიდი მონაპოვარი ჩვენი დემოკრატიის. მაგრამ ამავე დროს ეს საერთოდ არაფერ კავშირში არ და არ უნდა აისახოს მოქალაქეების ყოველდღიურ უსაფრთხოებაზე. ეს არის წმინდა და ხელშეუხებელი. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, ჩვენ გვაქვს იმის განცდა, რომ პოლიცია და ზოგადად ის წესრიგი, რომელიც ამ ქვეყანაში დამყარდა, ქვეყნის მონაპოვარია და არა რაღაცა კონკრეტული მინისტრის, რომელმაც ეს სახში უნდა წაიყოს. ამიტომ პოლიციელები ნამდვილად ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე გაიხსნას ეს დანაშაული და ამითი დავიჭიროთ სიტუაცია და არ მივცეთ გაფართოების შესაძლებლობა. ადამიანი ღვეც რო არის კეთებს. ამის პროტესტს უცხადებს, არა ეს დანაშაულია ჯერდარღვა, მაგრამ პროტესტს უცხადებს თავის თავს. აქ არის საღაზრის ხომ არ გამოუცხარი პროტესტი. ხა ეს ისა რო ქვია, მოდი ხა წითელ შუქზე არ გავაჩერებ, ღვეც არ გავიკეთებ. მისთვის არის ეს. ღვედების გამოყენება 30% შეამცირა სიკვდილიანობა გზებზე. უნდა გვესმოდეს რომ ჩვენ გქონდა აქამდე დანაშაულის ყველაზე დაბალი დონე ევროპაში. ევროკავშირის მონაცემები და მე ამით ძალიან ვამაყობ. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი შვილები, რომ გაუშვათ ქუჩაში წყნარად, საღამოს მოვიდნენ სახლში იცოდნენ, ბიზნესს რო ვიწყებ იცოდო, ვიღაც არ შემოგვარდება, ეს ერთი. მეორე რაც მესმის, ეხა ვიღაცები მიადგენ ბიზნესებს და ეხა მოდი ჩვენ დროა, ჯერით კაცსაც უნდა გაუკეთოთ, რომ კანონი იქურდება, არ გადმოკვეთოს საქართველოს საზღვარი, საქართველოს კანონმდებლობით კანონი იქურდება, ისჯება სისხლის სამართლებრივად და სისხლის სამართლებრივად ამას უნდა მიხედოთ. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ მათ, რომ დემოკრატიის პირობებში მათი დრო არასოდეს არ დადგება. კანონის უზენაესობის პირობებში ისინი ვერასოდეს აღარ გაბატონდებიან ჩვენ ქუჩებში, ჩვენ ეზოებში. ჩვენ არ უნდა დაუშვათ, რომ ეს სიტუაცია ვინმე აფეთქოს. ჩვენ, თქვენ და რა თქმა უნდა ქართულმა საზოგადოებამ და ყველა პასუხისგებელმა პოლიტიკურმა ძალამ. ჩვენ მოვიქეთ როგორ პასუხისმგებელი პოლიტიკური ძალა, იმედია ჩვენი პარტნიორები მოიქცევენ ახლა. ეხლა საწინასაჩუქრო კამპანია დამთავრდა, აღარ არის რიტორიკის და დაპირისპირების დრო. ჩვენ თქვით რა თქვით, კონკრეტულად ვაღიარეთ არჩევნების შედეგები. ყველამ უნდა პატივიცეთ კონსტიტუცია ზოგადად და ყველა კანონს უკლებლივ. და ასევე მე ხავ ვაპირებ გიორგი ტუღუშს ველაპარაკო, რომ საპატიმროებში ჩვენ რა თქმა უნდა დაუმყარეთ წესი იმ გაგებით, რომ არ არის ძალადობა ადმინისტრაციის მხრიდან, მაგრამ ღმერთმა არ ფრას ეს გადაიზარდოს ეხლა უკვე სრულ კანონობაში თვითონ შიგნით.